მოგესალმებით, მე ვარ ჯონი კვარაცხელი, ახალგაზრდა ინტელექტუალთა გაერთიანება ლაზარეს თავმჯდომარე. ორგანიზაცია მუდმივად დაწარმოებს მონიტორინგს სხვადასხვა მიმართულებით. ამჯერად ჩვენ ვაწარმოებთ მონიტორინგს კონკრეტულად საქართველოს ციფრებში კვებასთან დაკავშირებით, რადგან ჩვენ გვქონდა ინფორმაცია იქ, ასე ვთქვათ, პატიმრებისგან, რომ გაუვარეს და კვების ხარისხი, რომლის შემდეგაც ჩვენ მიმართეთ ადვოკატები დემოკრატიის თავის ორგანიზაციას, რომელთანაც ჩავატარეთ ღონისძიებები, მათ შორის სხვადასხვა სახის, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მიწოდებასთან დაკავშირებით და მივიღეთ ინფორმაცია, რომლის შემდეგაც გამოვლინდა ორგანიზაცია, რომელიც არაკეთის ინდისერად მუშაობდა, ჩვენი აზრით კიდევ კორუფციულ ფაქტებს ჰქონდა ადგილი. ზუსტად კონკრეტულად უფრო ბატონ შალვას ვთხოვდი, გათვითცნობიერებულია ამ საქმეში, უფრო ჩახედულია და უფრო, ასე ვთქვათ, ფართო მასშტაბად მოიყვებათ ყველაფერს ამას. ხო, ახალგაზრდა ორგანიზაცია, ჩვენი ორგანიზაცია იყო ჩართული, მე მიმართა ბატონ შალვას, უბრალოდ ეს იყო ადვოკატები დემოკრატიისათვის, რომ, ასე ვთქვათ, დახმარებოდა ამ ყველაფრის გამოძიებაში და მე ნამდვილად მოვიძიეთ საბუთები, უბრალოდ ინფორმაციები შესახებ, რომ არაკეთის ინდისერად ხდებოდა ამა თუ ის ამ შემთხვევაში ტენდერის, ასე ვთქვათ, შესრულების ფაქტები. კი ბატონო, მოგესალმებით. როგორც აღნიშნა ბატონო ჯონი, მათმა ორგანიზაციებმა აღმოაჩინა გარკვეული დარღვევები საჯელოსნობის დაწესებულებაში მიმდინარე ტენდერთან დაკავშირებით. ჩვენ მოგვორთა პროფესიონალურ ჯგუფს, რომლებიც სისტემატურად ვახორციელებთ უკვე რამდენიმე დღე არის ტენდერების მიმდინარეობის კანონიერებას, შესაბამისად ჩავერთეთ ამ საქმიანობაში და გაირკვა გარკვეული საკითხები, რომლებშიც გამოიკვეთა კორუფციული, ჩვენ ფიქრობთ, რომ კორუფციული გარიგებისა და დანაშაულობრივი ქმედების ნიშნები. კერძოდ, საქართველოს იუსტიციის სამინისტრომ 2019 წლის მაისში გამოაცხადა კვებითი მომსახურების ტენდერი. ეს გახლავთ ყველა იმ პატიმარზე, რომელიც საჯელოსნობის დაწესებულებაში არის და ტენდერი გამოცხადა 90 მილიონ ლარზე 3 წლით მომსახურებაზე. პირველივე ტენდერში მონაწილეობდა რამდენიმე კომპანია, თუმცა გამარჯვებული ვერ გამოვლინდა და ერთ-ერთი კომპანია, კერძოდ იმი ჯგუფს, მიეცა დისკვალიფიკაცია გარკვეული დარღვევების გამო. გარდა ამისა, იმი ჯგუფის პრეტენდენტმა კომპანიამ შეიტანა დავების საბჭოში განცხადება და ასევე სამართალდამცავ ორგანოებში იმასთან დაკავშირებით, რომ იმი ჯგუფს ჰქონდა წარმოდგენილი ყალბი ხელშეკრულება უკრაინაში ვითომ ერთ-ერთი პროდუქტის, კერძოდ რძის პროდუქტის მოწოდებასთან დაკავშირებით. იგივე დოკუმენტაცია მიეწოდა და ჩვენ გვაქვს ამის დამადასტურებელი დოკუმენტები, წარმოგიდგენთ. იგივე დოკუმენტაცია შემდგომში მიეწოდა ასევე სატენდერო კომისიასაც. სატენდერო კომისიას ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობს ხალბატონი იულია ტყეშელაშვილი, რომელიც არის იუსტიციის სამინისტროს თანამშრომელი და მიემართა, რომ მემჯელა პრეტენდენტის კეთილს ინდისიერებაზე და სავარაუდო დანაშაულის შადენის შესახებ. მოგეხსენებათ, გაყალბებული დოკუმენტის შექმნა, შედგენა, გამოყენება სისხლსამართლის დანაშაულია, თუმცა გამოიკვეთა, რომ პირიქით მთელი დავების მიმდინარეობაში ადვოკატად იქცა ქალბატონი იულია ტყეშელაშვილი და იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები იული ჯგუფს და რამე ყველანაირად ცდილობდნენ, რომ ამ კომპანიას ეს ტენდერი მოეგო. გარდა ამისა, შემდგომ მეორეჯერაც გამოცხადა ეს ტენდერი, მეორეჯერაც ვერ გამოვლინდა გამარჯვებული და ბოლოს მესამეჯერ გამოცხადა ტენდერი და სატენდერო პირობად ისევ განისაზღვრა ხელშეკრულების წარმოდგენის ვალდებულება კვებითი მომსახურებაში გამოსაყენებელ საკვების პროდუქტების მწარმოებელთან. ანუ გასაგებად რომ იყოს იმისთვის, რომ შენ მიიღო ამ ტენდერში და გამარჯვებულად გამოცხადე, სატენდერო კომისია ავალდებულებს კომპანიას, რომ აი შენ ვინც მოგაწოდებს სხვადასხვა ამა თუ იმ პროდუქტს, წარმოგიდგინე უკვე დადებული ხელშეკრულება. და ზუსტად ამ მომენტში იმი ჯგუფმა ამ ტენდერში უკვე, ვინაიდან უკრაინულ მხარესთან გაიშიფრა და ყალბი დოკუმენტები ჰქონდა წარმოდგენილი, წარმოადგინა ქართული კომპანია შეპესე ათენასთან გაფორმებული ხელშეკრულება. დანარჩენი ნაწილი იძულებული ვიქნები რაღაც ნაწილი წაგიკითხოთ, იმიტომ რომ უკვე ზუსტ დოკუმენტაციას ეხება. ჩვენ გვესმის, რომ იუსტიციის მხრიდან ამაზე რეაგირება იქნება, ამიტომ არ გვინდა რაღაც ცდომილება მოხდეს.
და ჩვენი ვიკვლევის შედეგად დადგინდა, რომ შპს ათინათი არ გახლავთ გარკვეული ზის პროდუქტების მწარმოებელი. კონკრეტულად ჩვენს მიერ იქნა მოძებული ინფორმაცია, რომ შპს ათინათი ხელშეკრულებაში მითითებულ ორ პოზიციას, კარაქს 82%-ს და კარაქსან სპრედს 72%-ს საერთოდ არ აწარმოებს, რაც სატენდერო პირობის სავალდებულო მოთხოვნა გახლავთ. შპს ათინათი კარაქს ან სპრედს საერთოდ არ აწარმოებს, მხოლოდ ახთენს ხვის მიერ უცხოეთის ნაწარმოები პროდუქტის შეფუთვას. აღნიშნული ოფიციალური ინფორმაცია ოფიციალურად მოგაწოდა საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო სურსათის ეროვნული სააგენტოს იმერეთის რეგიონალურ სამართლოს უფროსმა ქალბატონმა ფიქრია ჭლიგაძემ და ეს დოკუმენტი წარმოდგენილი იყოს. სენებულით კი სატენდერო პირობის უხეში დარღვევა და რაც წესით უნდა მოყოლო და რასაც წესით უნდა მოყოლო და შპს ილი ჯგუფის დისკვალიფიკაცია. არაკეთეს ინგლისერი ქმედების და სატენდერო პირობის დარღვევის გამო უკვე სამ შემთხვევაში. მიუხედავად ამისა, ხსენებული კანონდარღვევის შესახებ ჩვენს მიერ დაუყოვნებლივ ეცნობა 18 და 25 ნოემბერს შემსყიდვებს იუსტიციის სამინისტროს, სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, ეგრეთ წოდებულ სუს მოგეხსენებათ მართავთ კორუფციული სამსახური შექმნილი. მიუხედავად კანონის უხეში დარღვევისა, შემსყიდველმა ორგანომ არ გადაამოწმა ჩვენს მიერ წარმოდგენილი დოკუმენტები და დღევანდელ დღეს აფორმებს უკვე შპს ილი ჯგუფთან 73 მილიონიან სამწლიან ტენდერთან ხელშეკრულებას. შესაბამისად, ტენდერის ჟამური ღირებულების გათვალისწინებით სატენდერო კომისიის მიერ შპს ილი ჯგუფის წარმოდგენილი დოკუმენტაციის სიხალბის უგულებელყოფის და სხვა დარღვევებზე რეაგირებისგან თავის შეკავების ფაქტის გათვალისწინებით სახეზეა კორუფციული გარიგების ნიშნები. რის საფუძველზე ცალკეული პირები ან სატენდერო კომისია ცდილობს ტენდერი და შესაბამისად მისთვის განსაზღვრული სახელმწიფო ფინანსური რესურსი, კერძოდ 73 მილიონი ლარი მიაკუთვნოს ერთ კონკრეტულ არაკეთის ინგლისერ ორგანიზაციას, რომლის დირექტორიც პატივცემული ილია ჩაჩუა. წლების წინ დოკუმენტების გაყალბების ბრალდებით ნასამართლებია, ანუ თუმცა როგორ ჩანს ამ მის მიერ მოხდილმა საჟელმა და განაჩენმა შედეგი ვერ გამოვიგო და იგი კვლავ აგრძელებს მსგავსი ტიპის დანაშაულებრივ საქმიანობას. ეხლა მეორე საკითხი, რაც ამ ტენდერის ირგვლივ გვინდა, გახლავთ შემდეგი, რომ სატენდერო დოკუმენტაციით მოთხოვნილ 72% კარაქი ქართული კანონმდებლობით არ არსებობს. აგერ არის სატენდერო მოთხოვნა, სადაც წერენ, რომ 72%-იანი კარაქი უნდა წარმოადგინო და აქვე არის მთავრობის დადგენილება, კერძოდ 2015 წლის 3 აპრილის საქართველოს მთავრობის ნომერ 152-ე დადგენილებით კარაქი არის პროდუქტი მხოლოდ 80% ზემოთ. ანუ სატენდერო კომისიამ თავშივე ჩადო ისეთი პირობა, რაც ფაქტურად შეუსრულებელი იყო. მიუხედავად ამისა, შემსყიდველმა 70-ით მომსახურების გამოსაყენებელ პროდუქტებში მიუთითა კარაქი ან სპრედი 72%-ით, რაც არარსებული პროდუქტია, არ არსებობს საქართველოში. იმავდროულად აღსანიშნავია, რომ სპრედი ქართული კანონმდებლობით საერთოდ არ გამოიყენება კვებაში მისი ჯანმრთელობისათვის ზიანის მიყენების გამო, ვინაიდან იგი შეიცავს პალმის ხილს და რაც ჯანმრთელობისათვის დასაზიანებელია. ეს საკითხი იმითაც არის საინტერესო, რომ სახეზია აშკარა სახელმწიფო ფულის თაღლითურად და იმავდროულად კორუფციულად მითვისების ფაქტი. კერძოდ, 1 კილოგრამი სპრედის ღირებულება გახლავთ 1 კილოგრამი კარაქის ღირებულების 1/3. შედეგად შემსყიდველი პენიტენციური სამსახური, ანუ იგივე იუსტიციის სამსახური, თავად უბიძგებს მომსახურე კომპანია შპს ილი ჯგუფს გამოიყენოს დაბალი ღირებულების ხარისხის პროდუქტი, ხოლო საზოგადოებას დაარწმუნებს, რომ პატიმრების კვებისათვის გამოიყენა კარაქი. მაშინ როცა ხსენებულ 73 მილიონ მომსახურებაში, კარგად მივაქციოთ ამას ყურება, რამოდენიმე მილიონს რომ სწორედ კარაქი წარმოადგენს. ანუ ვითომ ეხა ჩვენ რა შევხედავთ გარეთან ამ მშენებლობაში სპრედი კარ, რამოდენიმე მილიონის უცებ აორთქლებაზე არის საუბარი. კორუფციული სქემა შემდეგნაირია: პატიმრებს კარაქის ნაცვლად მენიუთი მიეწოდება სპრედი, მენიუში კი კარაქი იქნება გაწერილი, შესაბამისად სახელმწიფო გადაიხდის კარაქის ღირებულებას, ხოლო მომსახურე კომპანიას თაღლითური გზით გაუიაფთება მომსახურების თვითღირებულება და დანაშაულებრივი გზით მიითვისებს რამდენიმე მილიონს, რითაც ზიანი მიადგება სახელმწიფო ბიუჯეტს. და ბოლოს, ფრიად საინტერესოა ხსენებული ტენდერის, მინდა გითხრათ, ანატომია. კერძოდ, მისი ღირებულება თავიდან 2019 წლის მაისში ბაზრის კვლევის საფუძველზე გახლავთ 90 მილიონი, ანუ 90 მილიონად იქნა გამოცხადებული. შპს ილი ჯგუფის დისკვალიფიკაციის შემდეგ იგივე ტენდერი აგვისტოში, ანუ სამ თვეში, გახლავთ 78 მილიონი ლარი.
აქაც ილიჯგუფის ვერ გამარჯვების შემდეგ იგივე მოცულობის ტენდერი მესამე ოქტომბერში გახდა 73 მილიონი ლარი. და ეს იმ ფონზე, როდესაც საყოველთაო ცნობილი ფაქტი მაისიდან ოქტომბრის ჩათვლის ლარის კურსმა განიცადა არანაკური დევალვაცია, ანუ ყველა მომსწრე ვიყავით. ისმება კითხვა, რა უდევს საფუძვლად ასეთ გაუგებარ ფასთა სხვაობას ერთდაიგივე მომსახურებაზე და თან ლარის გაუფასურებების ფონზე. იმის გათვალისწინებითაც, რომ ტენდერი გახლავთ სამწლიანი, ანუ არიცი ხო მომავალ წელს რა ფასი იქნება, მესამე წელს რა ფასი იქნება და ამასთან პატიმართა რაოდენობა არ შემცირებულა ამ მიტინგების ფონზე გაიზარდა. ცალსახაა, რომ შემსხვდელმა ორგანიზაციამ, პენიტენციურმა სამსახურმა, სურს რა ყოველი მიზეზით გამოაცხადოს ილიჯგუფი გამარჯვებულად, სპეციალურად ყოველგვარი კვლევების გარეშე დაარდო სატენდერო ფასი 5 თვეში 17 მილიონ ლარად. მსგავსი რამ არ ვიცი, ხმა არც კი გამიგია. 5 თვეში ლარის გაუფასურების ფონზე 17 მილიონი ლარით გაუფასურა. ამიშული ქმედებით კი შემსხვდელმა ტენდერი განზრა გახადა არაკონკურენტიანი, რითაც თავის ფავორიტ კომპანიას გზა გაუხსნა და ჩამოაშორა კეთილსინდისიერე და ძლიერი კომპანიები, რაც დადასტურდა იმითაც, რომ ბოლო ორ ტენდერში, ანუ შემდეგ ორ ტენდერში ფასები რაც დააგდეს ტენდერში არარეალური ფასიდან გამომდინარე, ტენდერში მხოლოდ იგი ჯგუფი იღებდა მონაწილეობას. სხვა კომპანია მოარიდა მონაწილეობას, იმიტომ რომ ამ ფაში ამ სამუშაოს შესრულება ფიზიკურად, თეორიულადაც კი შეუძლებელია. თუმცა იგი ჯგუფი მიდის მაინც ამ რისკზე. აქვე დავამატეთ, რომ იგი ჯგუფი როიცოდეს საზოგადოებამ, გახლავთ ზუსტად ის კომპანია, რომელიც ერთი წლის წინ გაეხვა უფასო სასადილოების მომსახურების სკანდალში, რა ფაქტზეც აღიძრა სისხლისამართლის საქმე და მიმდინარეობს გამოძიება გენერალურ პროკურატურაში ამჟამადაც. ამასთან თავად პენიტენციურ სამსახურს არაერთხელ ყავს დაჯარიმებული ხსენებული კომპანია პატიმართა უხარისხო პროდუქტით ყვების ფაქტზე. შესაბამისად, ჩვენი აზრით, სახეზია ყალბი დოკუმენტების შექმნით, სახელმწიფოს მიერ საჯელასულების დაწესებულებაში მყოფი მჟავდებულთა ყვების გამოყოფილი განსაკუთრებით დიდი ოდენობის თანხების დანაშაულებრივი გზით მითვისების მცდელობა ილიჯგუფის მიერ და სატენდერო კომისიის არაკომპეტენტურობა ან და დანაშაულში თანამონაწილეობა, რის გამოც ჩვენ მივმართავთ დღეს საქართველოს პრემიერ ბატონ გიორგი გახარიას, საქართველოს ვიცე-პრემიერს ქარბატონ თიაწულიკიას, მეთუმეტეს მის უწყებას შესკდება, საქართველოს გენერალურ პროკურორ ბატონ შალვა თადუმაძეს და სახელმწიფო შესყიდვების თავმჯდომარეს ბატონ ლევან რაზმაძეს. ის რომ ეს განცხადებად არ დარჩეს და განცხადებად არ დარჩეს, აგერ არის სატენდერო მოთხოვნა. სატენდერო მოთხოვნაში მითითებულია, რომ ესე იგი, კომპანიამ უნდა წარმოადგინოს ხელშეკრულება კარაქიან სპრედი არანაკლებ 72%-ით. აქვე გადავდივართ მთავრობის 172 დადგენილებაზე, რომელიც ამბობს, რომ კარაქი არის მხოლოდ 80-92%. ანუ თავიდანვე ამ შემსყიდველმა საჯელასრულებამ თავიდანვე არასწორი პირობა ჩაუდო. შემდეგ მოწოდების ხელშეკრულება, რაც ყველაზე საინტერესოა, ანუ შეპესე ილიჯგუფსა და ათინათ შორის წარმოდგენილი არის, რომ ჩვენ მოგაწოდებთ, ბატონო, აგერ არის ჩაწერილი, ჩვენ ამის ასლები გვაქვს და წარმოდგენილი, რომ ჩვენ ვაწარმოებთ კარაქი თითეული და ასე, ანუ აღნიშნავს, რომ კარაქს ვაწარმოებთ 82%-ით. თუმცა აქვე მივწერეთ ათინათან დაკავშირებით შესაბამის სამსახურს და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო გვაძლევს ესეთ წერილს, რომ შეპესი ათინათის პროდუქცია 82.5%-იანი კარაქის საწარმოში გადის წარმოების ბოლო ეტაპს, ანუ საზოგადოებრივიდან ჩამოდის და მხოლოდ ფუთავს, ხოლო კარაქის 72%-იანი არ შედის აღნიშნული საწარმოს პროდუქციის ნუსხაში. აგერ ბატონო დოკუმენტებია. ის რომ ილიჯგუფმა გააყალბა უკრაინიდან ჩამოტანილი ხელშეკრულება, ჩავატარეთ ექსპერტიზა, ექსპერტიზის დასკვნაც სახეზია, ექსპერტიზა გვეუბნება, რომ კომპანია, რომელიც უკრაინიდან იქნა წარმოდგენილი, არის ხელმოწერა არის გაყალბებული. შემდეგ ჩვენ ჯგუფი მივავლინეთ უკრაინაში, დავწერეთ განცხადება, აღზრდეს სისხლისამართლის საქმე. უკრაინამ დაიწყო ამ ფაქტზე გამოძიება, საქართველო ყურსაც არ აღარტყუბებს. აგერ არის კონკრეტული კორუფციული ფაქტები, დანარჩენი ჩვენი და გამოძიების საქმე. ეს 73 მილიონი არა. არა, აქ არის დაახლოებით მთლიანად კვებითი მომსახურებაზე არის საუბარი, ანუ აქ არის დაახლოებით 80-მდე პროდუქცია. თუმცა კარაქი რამდენიმე მილიონ შეიცავს ამ 73 მილიონით.
რამდენიმე მილიონის მოცულობა შეიძლება. ეს ერთი კონტრაქტი გამოდი ზედა. დიახ, დიახ. პროდუქტებზე თუ ჩვენი კლევის ჩვენი მოკლე პერიოდში რაც მოგვეწოდა, მოკლე პერიოდში რაც მოგვეწოდა და რაც შევისავლეთ, ჩვენი ყურადღება რამდენიმე მიმართულებით ვაგრძელებთ კიდე სხვა პროდუქტებთანაც აქვს ეჭვი, მაგრამ კონკრეტულად აი ამ კუთხით შექმნით მტკიცებულებები, რომელიც წარმოგიდგენენ და რომელსაც ფიზიკურად ვერ გაიქცევა ვერავინ, იმიტომ რომ მყარი დოკუმენტები და თავად სახელმწიფო დაწესებულებები მიდასტურებს ამას, თუ სხვა მიმართულებითაც რა თქმა უნდა მიმდინარეობს მუშაობა. იგივე მინდა გითხრათ, რომ ამ ილიჯგურთან დაკავშირებით აღნიშნე და კიდე გამიმეორებ უხარისხო მომსახურებების მიმართულებით თავად საჯელასულებს აქვს რამდენიმე სამოქალაქო ერთმანეთში დავაშარიან ერთი სიტყვით ამ უხარისხო მომსახურებას. ეს არის კონკრეტულად ერთი მოცემულობა, ვინაიდან საკმაოდ ჩვენი გაფრით სადღაც 2-3 მილიონ ლარს მოიცავს ამ 73-დან. თუმცა ის 90 მილიონიდან 73 მილიონზე 5 თვეში ჩამოსვლა დამეთანხმებით ალბათ საკმაოდ სერიოზული კითხვის ნიშნებს აჩენს რა ხდება. ლონდონის პრესკონფერენციის მიზანი გახლავთ მიმართოთ ჩვენ სამართალდამცავ ორგანოებს და საზოგადოებას გვინდა ვაცნობოთ ვერ შევაჩერეთ ეს იულია აგვარიეს ხალხთან შეხედაშობ. ვერ შევაჩერეთ, ну, ეხეთი რამდენიმე გავასაჩირეთ, რამდენ დავესარით, დავების საბჭომ ორჯერ ფაქტიურად ეს ტენდერი დისკვალიფიცირებულად გამოაცხადა ეს კომპანია. Ну, მიუხედავთ ამისა, ფასი დააგდეს, ხელშეკრულებები, ესეთ გაყალბებული და გაუგებდურებული მოაქვს ეს ხელშეკრულებები და დღეს პატუცემო ამ კომპანიას უწერე ხელს. მე მოგეხსენებათ, ციხე სამართალში მოღვაწე ადვოკატი ვარ. შეიხედეთ ერთი ციხეებში რა ხდება, კონცლაგერში გეგონებათ, ეს ხალხი ისე არიან დასუსტებულები. Ну, ასეთი კვების კომპანიის პირობებში კიდე კარგად არიან ეს პატივები. შემიძლია ნებისმიერ პატივარი სასამართლო პროცესზე მოგიწვიოთ, განახოთ დაპატიმრებადი როგორ გამოიყურებოდა ფიზიკურად და განახეთ საკანში ერთი თვის პატიმრობის შემდეგ რა მდგომარეობაში. კარგი კვების პირობების გამო რომ ხდება ეს, ესე რომ ხდება ეს ფაქტია. ეს არის იუსტიციის სამინისტროში ამ სატენდერო კომისიის თავმჯდომარე. ანუ შემსხვილმა რომ გამოაცხადა ტენდერი, ამ ტენდერს ხელმძღვანელობს მიგვაქვს ეს დოკუმენტები, ნუ რეაქცია ნული. ერთადერთი რასაც აკეთებს, ფასებს აგდებს და აგდებს. ალბათ ამჟამადაც როარ გაუფოლონ ეს ტენდერი, ალბათ აგუცი. ეს რაღაცა ლობირებს ამ კომპანიას. კი, ნულია ფაქტია რომ ეს ხალბატონი ლობირებს და ალბათ მასთან კიდევ რაღაც ჯგუფი მე ჩვენ თანამებრძოლები გახდით ხალბატონი თეატროლოგიანთან ერთად დარწმუნებული ვარ, რომ წურკენი ამ ყველაფრის საქმისკუში არ არის, ამიტომ მიმართავთ მას, რომ გაერკვეს და სასწრაფოდ ეს კომისია დასასრულია, უნდა შეიქმნას რაღაც ახალი კომისია, არის კეთილსინდისერი ადამიანები ბუნებრივია იუსტიციის სამინისტროში და ჩაატარონ თავიდან გამოაცხადონ ნორმალურ პირობებში ეს ტენდერი. წარმოუდგენელია, მარტო ყველაფერსო თავი დავნებოთ, ყველაფერი რო წესში ჰქონდეთ, 90 მილიონიდან ჩამოყიდეთ 73 მილიონამდე 5 თვის განმავლობაში, ნუ ეხლა არ რამოვლენასთან აღარ საერთოდ და მით უმეტეს ხედავთ ლარი საწავიდა და როგორ არის რა პირო, ანუ რა დოკუმენტი უდევს ამას ყველაფერს საფუძვლად, ან რა მოცემულობა უდევს, ოდესაც შენ 17 მილიონით აიაფებ ლარის გაუფასურების პირობებში. ანუ ერთადერთი მიზანია რამენაირად ეს კომპანია გაიყვანოს. ამას მოყვება მე ყავს ჩვენ დაცვის ქვეშ ყოფი პირები, ანუ დაბალფაში წამოღებული ტენდერი, პირობების ვერ შესრულება, შემდეგ ახალ ტენდერში შესვლა, პირამიდა და ბოლოს იქცევა ეს ყველაფერი და ხედავთ აგერ მაგალითად ჭავჭავაძეზე რა ბედნიერები ვართ გაქცეულ გამოქცეული კომპანიების ფონზე და უამრავი ესეთია დაუმთავრებელი ტენდერები, დაუმთავრებელი გზები, დაუმთავრებელი მშენებლობები და აი ზუსტად ასეთი სქემებით ხდება ეს ყველაფერი. ჩვენ ახლა ერთი კონკრეტული მაგალითი, სწორი კითხვა და ისო, ერთი კონკრეტული მაგალითი ყარაკის მაგალითზე დავანახეთ საზოგადოებას და იგივე ამ პრემიერ-მინისტრს და ვიცე-პრემიერს, თუ რა სქემა მუშაობს, ახლა იქ თუ ღრმა ჩაუღრმავდები, დაწინებული სხვა საკითხებიც იქნება ბლომად წარმოგვიდგენილი.